ميخائيل مسخي ساخلوب استاديوني دارباز ماوري автобиографиული წიგნის პრეზენტაციას უმასპინძლა. ოლივერ კანის ნომერი პირველი და უეინ რუნის 10 წელი პრემიერ ლიგაში გამომცემლობა არ დანუჯმა გამოსცა. ფეხბურთელთა автобиографиული გამოცემების სერიას დევიდ ბექემის წიგნი განაგზობს, რომლის პრეზენტაციაც წიგნის ფესტივალზე შედგება. რამდენიმე თვის წინ გამოცემულ ბარტანოჩი გადაწყვიტეთ, რომ გამოკეთებინა ესეთი სერია ფეხბურთელების ავტობიოგრაფიები, სადაც თავს მოიკლებდა მსოფლიოს სახელგანთქმული ფეხბურთელების მიერ დაწერილი მემუარები, საკუთარი თავის შესახებ დაწერილი წიგნები და დავიწყეთ მეკარით. ეს არის ოლივერ კანი, სახელგანთქმული მეკარე გერმანიის ნაკრებისა და მიუნხენის ბაიერნის გოლკიპერი. მისი ავტობიოგრაფიული წიგნი თარგმნა მაშინვე, ნომერი პირველი ხი ამ წიგნს. მეორე წიგნი არის უეინ რუნის 10 წელი პრემიერ ლიგაში. ფიქრობ, ორივე წიგნი დასაწყისთვის ძალიან კარგია, რადგანაც საკმაო მასალას იძლევა იმისათვის, რომ კარგად ვიცხოვდეთ ამ ორ ფეხბურთელს. ახალი პროექტია, მე მგონი ძალიან სწრაფად შეგავაკეთეთ ეს ორივე წიგნი, ანუ თარგმანიც სწრაფად მიმდინარეობდა ორივე წიგნის, ამ თუთას კიდევ მიმდინარეობს ეს პროცესი და მზადდება დევიდ ბექემის წიგნი, რომელიც წიგნის ფესტივალისთვის იქნება მზად და შემდეგ სხვა ქვეყნის გულშემატკივრებსაც არ დავწყვეთ გულს და სხვა ქვეყნის ნაკრებების ძალიან ისეთ მნიშვნელოვან წარმომადგენლებსაც გამოვცემთ.